ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა პრემიერამდე ნახა გერმანიაში მოღვაწე ახალგაზრდა ქართველი რეჟისორის პირველი სრულმეტრაჟიანი ფილმის ეპიზოდები. ყველაფერი ადამიანების შესახებ ნოდარ დუმბაძის ცნობილი ნაწარმოებების საყვარელ პერსონაჟებს აცოცხლებს. გერმანულ-ქართული სადებიუტო ფილმისთვის სცენარი რეჟისორმა მეგობრებთან ერთად დაწერა. ფილმისთვის მუსიკა კი ასევე გერმანიაში მოღვაწე კინოკომპოზიტორმა ლევან ბაშარულმა შექმნა. გიორგი აბაშიშვილის პირველი ნამუშევარი თბილისურ პრემიერამდე გერმანელმა მაყურებელმა შეაფასა. ჩემო უჩა, ღმერთისთვის შეუძლებელი არაფერი არ არსებობს. სინათლე და სიბნელე ერთად? ო, აბა დახუჭე თვალები. რას ხედო? ბნელა. აბა გაახილე. ეხლა? ეხლა სინათლეა. პირველი სრულმეტრაჟიანი ფილმით რეჟისორი ბავშვობის წლებში მოგზაურობას არწყვეც ყველაფერი ადამიანებზე. გერმანულ-ქართული ფილმი ამ სათაურით ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებების მიხედვით გიორგი აბაშიშვილმა ჯერ კიდევ სტუდენტობისას ჩაიფიქრა. გამაერთიანებელი რაც აქვს ამ ეპიზოდებს ერთმანეთს და კავშირი ამ ეპიზოდების ერთმანეთთან არის ის, რაც ნოდარ დუმბაძის მოთხრობებშია. ეს არის სიყვარული, ეს არის სიკეთე და ეს არის დიდი ადამიანობა. ერთ რაღაცაში დარწმუნებული არ ვიყავი, რომ გერმანელები ვერ მიიღებდნენ ამ ფილმს და გერმანელებმა მიიღეს ეს ფილმი და ქართველები როგორ მიიღებენ უკვე წესით უფრო უკეთესად უნდა მიიღონ ვიდრე გერმანელები. მე ვთამაშობ ორ როლს ორ ეპიზოდში. განსაკუთრებით გამოვყოფ პირველს, სადაც ვთამაშობ დედას, ახალგაზრდა ქალს, ცოლს, რომელიც ცხოვრებისგან და გაჭირვებისგან არის გამწარებული. სიმართლე გითხრათ, ეს როლი ცოტათი შორს არის მისი ხასიათი და მდგომარეობა ჩემგან და ამიტომ ორმაგად საინტერესო იყო ამ როლზე მუშაობა. ცხრა განსხვავებული ეპიზოდი ნოდარ დუმბაძის შემოქმედებიდან რეჟისორმა ერთ სრულმეტრაჟიან ფილმად აქცია. გიორგი აბაშიშვილი წლებია გერმანიაში ცხოვრობს. რეჟისორის სადებიუტო ნამუშევარი გერმანიაში უკვე ნახეს. ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებების მიხედვით გადაღებული ფილმის სიყვარულით, ავტორისეული ფილოსოფიითა და ჰუმანურობითაა სავსე. ფილმის დახურული ჩვენება გერმანიაში, ქალაქ კასელში, ნოდარ დუმბაძის საიუბილეო დღეებს დაემთხვა. ეს ისეთი ფილმია, რომელიც ვფიქრობ ყველგან ერთნაირად ესმით. თანამედროვე კინოს ძველი კინოსტილის ელფერი დაკრავს. სიბრძნით და ადამიანური ღირებულებებით გამოირჩევა. ნოდარ დუმბაძის სხვადასხვა მოთხრობების მიხედვით გადაღებულ ფილმში მაყურებელი მწერლის ცნობილ პერსონაჟებს შეხვდება. რეჟისორის თვალით დანახულ ნოდარ დუმბაძის იუმორით, სიყვარულითა და ტრაგიზმით სავსე სამყაროს ქართველი მაყურებელი სექტემბერში ნახავს. თბილისური პრემიერის შემდეგ კი ფილმს გრძელი საფესტივალო მოგზაურობა ელის.